მოგესალმებით, მე ვარ მხატვარი რომანოზი, ტრანსცენდენტალური მხატვრობის ფუძემდებელი და ამ ფილმში მინდა მოგიყვეთ ჩემი პროექტის შესახებ, რომლის სახელწოდება არის სურვილების ასრულების კვანტი. პროექტი შედგება 4 ფერწერული ტილოსგან და მისი პირველი ნაწილია 11 მეტრიანი ნახატი. მინდა ვთქვა, რომ ტრანსცენდენტალიზმს მე ვხსნი როგორც მოგზაურობას ქვეცნობიერში, სადაც პერსონაჟები, მოვლენები და დრო არის გადმოტანილი მხატვრული ფორმებით ტილოზე. ახლა კი პროექტის მეორე ნაწილის შესახებ. ეს არის 22 მეტრიანი ტილო და როგორც სხვა დანარჩენი ნახატები, ის არის დაყოფილი 7 ნაწილად, რომლებიც ქმნიან ერთ მთლიან კომპოზიციას. პროექტის სახელწოდება სურვილების ასრულების კვანტი გამომდინარეობს იდეიდან მაქსიმალურად მიახლოვოს მაყურებელი განხორციელებული სურვილის იდენტურ მდგომარეობას. პროექტის მესამე ნაწილი, 33 მეტრიანი ტილო. მინდა ვთქვა, რომ თავისი მასშტაბებით პროექტის სურვილების ასრულების კვანტი იქნება ყველაზე დიდი ზომის მხატვრულად შესრულებულ ნახატებს შორის. პროექტის მეოთხე ნაწილი არის 44 მეტრიანი ტილო. თავისი მასშტაბებით ის დაახლოებით 10-ჯერ აღემატება ყველაზე დიდ ნახატს, რომელიც ამ წუთისთვის ინახება ლურში. ეს იქნება მართლაც გრანდიოზული პანო, რომელზეც იქნება გამოსახული 500-მდე ტრანსცენდენტალური პერსონაჟი. ფიქრობ, ეს ნამუშევარი იქნება ურთულესი აქამდე შესრულებულ კომპოზიციებს შორის. პროექტის სურვილების ასრულების კვანტი არის უნიკალური იმით, რომ ის არის შესრულებული ტრანსცენდენტალურ ჟანრში. აგრეთვე მისი მასშტაბი იქნება ყველაზე დიდი აქამდე შესრულებულ ფერწერულ ტილოებს შორის. დანაც თავარია, ის მაქსიმალურად მიახლოებს მაყურებელს განხორციელებული სურვილის მდგომარეობასთან.